Trolley var, marşrut gazı Muşov. Audi var, Tbilisi. Adi genzet. Adre daudio disimarli gitra, ekhla agar daudio, halki agar mudraobs, ana azri ardach. Da ise tsalkaze daudio gitra. Kvirashi eti dghe maqs. Da didi 3-4 katsi am pandemis dros ukve agar tsdadis. Halki tseri deba, puli tsar ari halkshi simatle ro gitra. Пули ара кшкаца ми пулс шовис гарбис банкში უნდა შეიტანს როგორც მე ისე ყველა ხო თავისთავად გზავრებ ძალიან ძალიან გასჭირდ რა აი უყურებთ ახლა ხალხიც მარშრუტკა რო გაივლის თქვენ თვითონ შეხედეთ რამდენი კაცი უძვის ნებისმიერს მარტო ჩემზე და იმაზე კი არა ნებისმიერთან უკვე პრობლემია ყველს წავიღებ სახლიდან გავყიდი ისე ჩავასხავ ისე დავდიოდი მინდა რომ ხალხსაც ხელი შეუწყოთ ისე ვაკეთე მეც თვითონ ხაზი არ მინდა რომ იმას იქნას გამიუფდეს თუ ჩამიواردეს როგორც გინდა ისე დავარქვა რა ვიცი და ასე წვალოთ რა ვიცი სული გაგვაქვს რომ ვიტყვიან